때문에 드레스 민장 비밀센터 구라드가 미워하고요. 쿨투라스 혹은 아랍 쿨투리스 폴리티카스 아랍의 계속해서 폴리티코 쿨투라스 아누 람데낫 쿨투르비 아다미안에비 구마 마르타비 추엔다 아프타미스 претензија рум мартон калаки квекана региони да се шем самцухарот панаскнели ацлеулебис манзилзе ჩვენ ქვეყანას ისეთი ბედი აქვს რომ აბსოლუტურად უკულტურო ხალხი მართავს მას ზოგმა არ იცოდა ვინ იყო გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ზოგმა თავი კულტურის მინისტრის პოსტზე იმის გამო იჩინა რომ დაატოვებინა რუსთავის თეატრი ბატონ სტურვას რობერტ სტურვას დღევანდელი განათლების მინისტრის განათლების დონე ყოველ შემთხვევაში ჩვეულებრივი ყოველდღიური ქართული განათლების დონე ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს ის აცარქექიებს და კომბლეს ებრძვის და რაღაცა აბსოლუტურად უაზრო ინიციატივით გამოდის ვაშლების შესახებ რომლებიც კიდევაც კარგი ვიღაცა მიხვდა და რეალურად ცხოვრებაში არ გაატარა, თორემ სასაცილო გავხდებოდით ყველასი, რატომღაც ხელისუფლებას გონია, რომ თავალია არ დაგვწინონ უცხოელები. არადა თავი მაინც ის არის, რას ფიქრობს საკუთარი მოქალაქე ჩვენს. როგორც ჩანს, ამ ნიშნით ეს კაცი დააწინაურეს და ვიცე-პრემიერად დანიშნეს. ეხლა ასეთი რამ მოხდა, რომ თბილისის საკრებულოს და ზოგადად ხელისუფლების არჩევნებში შეაწუხეს, ესე იგი, გალაქტიონის აჩრდილი და მოიყვანეს მისი ლექსები. ხან დადებით, ხან უარყოფით კონტექსტში. უნდა გითხრათ, რომ გალაქტიონს ეყოფა ის, რაც კომუნისტებმა დამართეს მას. და არ არის საჭირო, რომ ოცნების ან ნაციონალური მოძრაობის ან თუნდაც სხვა პოლიტიკური მოძრაობის ხალხმა ისინი გამოიყენონ საკუთარი სრულიად დაბიური ინტერესების და დაბიური კულტურის საჩვენებლად. მე ვფიქრობ, სერიოზული ღონიძიებები არის გასატარებელი პოლიტიკოსთა კულტურის სასამაღლებლად. ამიტომ მოუწოდებ თბილისის ამომრჩევლებს და სრულიად ქვეყნის ამომრჩევლებსაც ყველაფერთან ერთად აირჩიონ კულტურული მოქალაქეების საკუთარ წარმომადგენლებს. იმიტომ რომ მნიშვნელობა რას და როგორ ლაპარაკობენ არადაზეპირებულად. რა იციან მათ ჩვენ შესახებ, რა იციან მათ ჩვენი ქვეყნის შესახებ, მისი კულტურის და ისტორიის შესახებ. ამასაც აქვს მნიშვნელობა ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველო.